არქეოლოგიური გათხრების შედეგად ხიხანის ციხეზე მე-13-მე-13 საუკუნის დათარიღებული 25 ქვევრიანი მარანი აღმოაჩინეს. ექსპედიციამ შეიწავლა განვითარებული და გვიანდელი შუა საუკუნეების რამდენიმე ნაგებობაც. ვის ეკუთვნოდა აღმოჩენილი მარანი და რა პროექტები აქვს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ხიხანის ციხეზე? ჩვენი რეპორტაჟი მაღამთიანი აჭარიდან. Ზღვის დონიდან 2625 მეტრ სიმაღლეზე უძველესი ხიხანის ნასახლარებია შემორჩენილი. თავად ხიხანის ციხე და აბუსერიძეთა სასახლეები დღეს ტყით და მიუვალი კლდეებითაა გარშემორტყმული. შუა საუკუნეებში აშენებულ ხიხანის ციხეს არაერთი ისტორიული ფაქტი უკავშირდება, რაც არქეოლოგთა განსაკუთრებულ ინტერესს იწვევს. ციხის მეოთხე კოშკში ექსპედიციამ აღმოაჩინა და შეისწავლა 25 ქვევრიანი მარანი. არქეოლოგებთა განმარტებით, იმ აგროკულტურულ ზონაში, სადაც ხიხანის ციხე მდებარეობს, ყურძენი არ ხარობს. მკვლევართა ვარაუდით, ყურძენი ბარში იწურებოდა, ხოლო წვენი მთაში აქონდათ და ქვევრებში ასხამდნენ. მარანში გამოვრინდა 25 ქვევრი. სამეცნიერო წრეებში ადრე არსებობდა ასეთ შეხედულება, რომ შესაძლოა ეს ქვევრები იყო წყლის ქვევრები, ვინაიდან აქ წყალის საკმაოდ ჭირს, მაგრამ გაირკვა, რომ წყალთან ამ ქვევრებს არავითარი კავშირი არ აქვს. ეს არის ნამდვილი მარანი. აღმოჩნდა სულ 25 ქვევრი და ქვევრები უფრო მეტი უნდა ყოფილიყო თავიდანვე, რადგან მარნის ერთი ნაწილი არის ქარაფში ჩაქცეული და ჩვენ არ ვიცით რამდენი ქვევრია დაკარგული. ხიხანის ციხით არქეოლოგთა დაინტერესება ადგილობრივებისთვის მნიშვნელოვანია, რადგან როგორც თავად აცხადებენ, 2 წელია ციხესიმაგრე მათთვის შემოსავლის წყაროდ იქცა. ადგილობრივებს ტურისტების მოზიდვის იმედიც აქვთ. აქ ჩვენ დასაქმებული ვართ ისევე ადგილობრივი სოფლის მოსახლეობა. ყველაფერი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ეს რომ ტარდება სამუშაოები, აქ ასულ წელს კიდევ ჩატარდა, გაითხარა სასახლე, ეკლესია, ასევე წელს კიდევ ისევ გაითხარა კოშკები, ახლაც კიდევ უნდა ჩატარდეს რესტავრაციის სამუშაოები. აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ხიხანის ციხესთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი პროექტები აქვს. თენგიზ ცინცაძის განცხადებით, იგეგმება საბაგირო გზის მოწყობა და ტურისტული მარშრუტების ამოქმედება, რისთვისაც ტენდერი უკვე გამოცხადებულია. გარდა იმისა, რომ მას გააჩნია უდიდესი ისტორიული მნიშვნელობა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ადგილობრივი მოსახლეობისთვის, ტურიზმის განვითარების მხრივ და პრაქტიკულად ჩვენ სააგენტოს ხიხანის ციხესთან დაკავშირებით გააჩნია კომპლექსური მიდგომა, შეძენილია ასევე რესტავრაციის პროექტი, უახლეს პერიოდში დაიწყება სატვირთო საბაგირო სამშენებლობა, რომლის საშუალებითაც უკვე შესაძლებელი გახდება ადგილზე სამშენებლო მასალების მოტანა და ასევე გამოცხადებულია ტენდერი და ჩვენ სააგენტო ტენდერის დადებითად ჩატარების შემთხვევაში უკვე მიმდინარე წელს დაიწყებს ერთ-ერთი კოშკის რეაბილიტაცია. აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს და აჭარის მთავრობის დაფინანსებით ხიხანის ციხეზე არქეოლოგიური კვლევა-ძიება უკვე მეორე წელია მიმდინარეობს.